წინაშე. საქართველოს ეროვნული მუზეუმის შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში ილო პატაშურის პერსონალური გამოფენა სახელწოდებით ზეობა გაიხსნა. ექსპოზიცია ილო პატაშურის 75 წლის იუბილესადმია მიძღვნილი და მასზე ავტორის 90-მდე ნამუშევარია წარმოდგენილი. ილო პატაშურს არაერთ ადგილობრივ და საერთაშორისო გამოფენებში აქვს მონაწილეობა მიღებული, მათ შორის გერმანიის, საფრანგეთის, ინგლისის, ამერიკის შეერთებული შტატებისა და იაპონიის მუზეუმებსა და გალერეებში. მინდა მოგახსენოთ, რომ ძალიან კმაყოფილი ვარ. მე არც მეგონა, რომ ამდენი ხალხი მოვიდოდა. ესე იგი სხვა ხალხი არის და მართლაც თვალებზე ამჩნევ, რომ მართლაც ყველა მოვიდა ძალიან დიდი სიყვარულითა და დიდი ჩემს წინაშე. ჩემი ხელოვნების დასაფასებლად და სანახავად. ის არის ძალიან თანამედროვე მხატვარი. თავისი ფორმით, თავისი ფერებით არის თანამედროვე მხატვარი, დღევანდელი მხატვარი. მაგრამ როგორც ყოველი მნიშვნელოვანი ლიტერატურული მასალა იქნება, კინო იქნება თუ თეატრი, ის ერთი დღით არ უნდა იცხოვროს. არაჩვეულებრივად თვითმყოფადი მხატვარია. საოცარი სიყვარული სიცოცხლის, ბუნების, ადამიანის, აი გამოშვივის კეთილშობილება, ფერთა კეთილხმოვანება, თუ შეიძლება ასე ითქვას.